ძვირფასო სტუმრებო დღევანდელი ლამაზის საღამოს მონაწილეებო მოგესალმები და მოგილოცავთ შობა ახალ წელს დღეგრძელობას ჯანმრთელობას ახალ შემოქმედებით წარმატებებს ვისურვებ და საქართველოს სრულიად საქართველოს ერთიანობას, მთლიანობას და მშვიდობას ვისურვებ ჩვენ ქვეყანაში. თითოეული თქვენთაგანის ოჯახში ყოფილიყვეს ყოველთვის სიკეთე, სიყვარული და დიდი ბედნიერება. დღეს ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი უნიჭიერესი ახალგაზრდა პოეტის დამიერდან მიტყვი უკვე წერლის დათო დავით ახლოულის წიგნის მოკრძალებული პრეზენტაცია და შემოქმედებითი საღამო. ბატონ დავითს თავისი შემოქმედებით უკვე იცნობს 100,000-ობით კითხველი. ჰყავს ძალიან ბევრი ფანი, ერთგული მეგობარი, კითხველი მისი პოეზიის, მის პოეზიაზე შეყვარებული ყველა თაობის ადამიანი. მისი ლექსები სულში ჩამწდომია და ყოველთვის რაღაც გულს ესალბუნება ლამაზად. ამიტომ არის ბატონი დავითი აღიარებული პოეტი უკვე დღეს. ბატონი დავითი საქართველოს მწერალთა კავშირის წევრია. ის არის ცხინვალისა და ახალგორის შიდა ქართლის მწერალთა კავშირის თავმჯდომარე, შიდა ქართლის ლიტერატორთა და ხელოვანთა კავშირის პრეზიდენტი. ბატონი დავითი გორის სასწავლო სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი გახლავთ. ბატონ დავითს ჰყავს უმშვენიერესი მეუღლე, რომელიც აი ამ წიგნის თანა რედაქტორი გახლავთ, სოფო დეკანოიძე. მივესალმოთ თქვენ სოფოს უმშვენიერეს ქალბატონს და მას მისთვის ასე ვიტყოდი დათოს თანა შემოქმედებასთან თანაზიარის პირველი ნაბიჯებია და წარმატებებს ისურვებთ ქალბატონო სოფო. მე მინდა გითხრათ, რომ წიგნის სამი ნაწილისგან შესდგება. პირველი ქართული მწერლობის თანამედროვე მწერლობის შესახებ არის საკმაოდ ისეთი წარმოდგენილი, ძალიან ბევრი ლამაზი სიუჟეტები და ძალიან ბევრი ლამაზი ჩანაწერები. შემდეგ არის ისტორიული ნარკვევები მეოთხე საუკუნიდან მე-14 საუკუნის ჩათვლით და ბოლოს საკუთარი ცხოვრების ქრონიკები. აი ამ სამი ნაწილისგან შესდგება წიგნი, რომელსაც ჩემი ხავსისფერი სალოცავი ჰქვია. სალოცავი, რომელიც ქართველ მლოცველს დღესაც ელოდება. ეს არის ოკუპირებულ ტერიტორიაზე ყოფი სალოცავები, ჩვენი ქართული სალოცავები, სადაც უკვე დიდი ხანია დათოს ენატრება ვისუა, არა მარტო დავითს, არამედ ჩვენც თითოეულ ჩვენთაგანს, მაგრამ ალბათ დადგება დრო ეს ნანატრი დღე, როცა ყველანი ერთად მივალთ ამ სალოცავებთან, მოვილოცებთ, ერთმანეთს მოვეფერებით, ხელს ჩავკიდებთ და ვივიწყებთ შუღლს, ტრომბას, შურს ერთმანეთისა, მხოლოდ და მხოლოდ გამჭვალული ვიქნებით სიყვარულით. უსიყვარულოდ არ გეცოცხლო, უსიყვარულოდ არ ყოფილიყავით ერთი წუთი. სიყვარული ყოფილიყვეს ჩვენი ცხოვრების ამოძრავებელი ძალა და მუდამ სიყვარულში ყოფნი მენახოთ, ჩემო უნიჭიერესო წერლებო, პოეტებო, შემოქმედებითი პლეადის წარმომადგენლებო და სტუმრებო, ვინც დღეს ამ ლამაზ საღამოს გაიზიარებთ. მე
ნება მომეცით დათოს შესახებ ძალიან ბევრი შეიძლება ვისაუბროთ და გზადაგზა კიდევ ჩავრთვებს გავაკეთებ მისი შემოქმედებით და რო ძალიან არ მოგაწყინოთ თავი ჩემი საუბრი და მაგრამ მე არ შემიძლია არავნიშნო დათოს უდიდეს საქმიანობა რომელმაც მან მზისარილის სახით 20 ტომი გამოუშვა საქართველოს სხვადასხვა კუთხეში მოღვაწე პოეტები ადამიანები ვისთვისაც საკუთარი ლექსი უძვირფასესია ეს ლექსები შეკრიბა და მან კრებული გამოუშვა 20 ტომის სახით ეს იშვიათია ეს პირველი შემთხვევა მინდა გითხრათ და მინდა მიულოცოთ ბატონ დავითს და მიულოცოთ ყველა იმ წელს ვინც ამ 20 ტომეულშია შესული უგმესი მადლობა ბატონო დავით თქვენ უგმესი მადლობა თქვენ პოეტებო ვინც თქვენი შემოქმედებით გვასიამოვნებთ გაგვახარეთ და კიდევ ბევრს ველოდებით თქვენგან მე აღარ მომხო პროფესიონალურ წერლებზე და პოეტებზე წერელთა კავშირზე რომელიც ჩემთვის საოცარი და საფიცარი ხატია ჩემი მწერლები, ჩემი მწერალთა კავშირი, ეს დიდი ტრადიციების მატარებელი, ქართული სული, ქართული გერი, ქართული ჯიში, აი აქედან მოდის და დღეს ჩემ მწერალთა კავშირს ეს ხრებით მოაქვს. თქვენ უგრძესი მადლობა საქართველოს მწერალთა კავშირს ამ დიდი გვაწესთვის. საქართველოს მწერლებს კიდევ აი ამ დიდი ლამაზი შემოქმედებისთვის უგრძესი მადლობა. ეს აგზავნებიან გორის საზოგადოების წარმომადგენლები, გორელი პოეტები და მწერლები, მე მივესალმები მათ თქვენთან ერთად და მადლობას უხდი მათ. ესენი ჩვენი უნიჭიერესი ადამიანები არიან, სხვადასხვა თაობის წარმომადგენლები, მაგრამ მარადა თავგაზრდა. მათ ასაკს ვერ შეარყო. ისინი ისეთი შემართებით არიან. მადლობა თქვენ დღეს აგზავნებით. აგზავნება ჩვენი ცნობილი კომპოზიტორი ქალბატონი მაყალა ხორბალაძე, რომელმაც დაწერა სპეციალური სიმღერა, შექმნა სიმღერა ბატონ დავითის ლექსზე. ჩვენ ამ სიმღერას ალბათ შემდგომ მოვისმენთ და ქალბატონ დიანა როსტომაშვილს უნდა შეესრულებინა ჩვენი საოპერო მომღერალს და ცნობილ მომღერალს. მადლობა თქვენ ამ შემოქმედებისთვის. და მე მინდა კიდევ ერთხელ მადლობა გითხრათ მოგზაურებს და ბატონ დავითს ხო სიმღერა. მოგესალმებით ყველას, ძალიან ბედნიერი ვარ დღეს, რომ აი ამ სამთრის ცივი დღის მიუხედავად მომწანდით და გვერდით დამიტექით და დღევანდელი საღამო გამიდამაზეთ. უკვე ლამაზია, ასე რომ თქვა, შეიძლება ითქვას უკვე შემდგარია საღამო, როცა ამდენ ისეთ ადამიანს უყურებ, რომლებიც განსაკუთრებით მიყვარხართ, განსაკუთრებით გაფასებთ და რაცე თქვენი თუ არ მე ბედნიერი, თქვენი თუ არ ძლიერი და თქვენ ხართ ჩემი გულის და ჩემი სულის ნაწილი. ყველას დიდი მადლობა აქ მოგზაურებისთვის. აი აბსოლუტურად ყველა აქ ვინც მინდა რომ დღეს ყოფილიყო, ჩემი გორელები, ვინც თემი ასე თქვა, ახალგაზრდობიდან მოყოლებული ჩემს გვერდით არიან, ჩემი დედაქალაქელები, საქართველოს მწერალთა კავშირის წარმომადგენლები, ყველა აბსოლუტურად ძალიან ბედნიერი ვარ და ძალიან დიდი მადლობა რომ დაამფასებთ და განსაკუთრებით უნდა ვთქვა ჩემი ახლოურები, ჩემი ბიძაშვილები, რომლებიც მოვიდნენ დღეს და გვერდით დამიდნენ დღევანდელ საღამოს. ეს განსაკუთრებული მადლობა. ამ ყველაფრისთვის დიდი მადლობა. ბატონი რობერტიც მეუბნებოდა და შეცხადეთ, რომ განსაკუთრებული საზოგადოებაა დღეს თავმოყრილი, ასე ვთქვათ, ქართული ინტელიგენციის საუკეთესო ნაწილი. კიდევ ერთხელ გიხსნით ჩემს დიდ სიყვარულს, გეფერებით ყველას, დიდი მადლობა. დავფიქრობ უფრო უკეთესად ლექსებით ვისაუბრებ, რადგან ცოტა ვღელავ ახლა ასეთი რამ ის შეთანხმება ხოლმე, მაგრამ რატომღაც ვღელავ, ალბათ იმიტომ, რომ აი ასეთი შტამბეჭდავი საზოგადოება და ჩემთვის საყვარელი ადამიანები ხართ დღეს ჩემს გვერდით და მინდა დავიწყო ერთი ჩემი
არბათ საუკეთესო და საყვარელი ლექსი. მზის საუბროში. მზის საუბროში დავიბადე, მზისგან მოდივარ. და ამიტომაც გარიდებდით თვალებს ნამიანს. დედა სამშობლოს ხავსისფერი ტაძრის ლოდი ვარ, შენი კონგურის ჩუქუთმა ვარ, ალე მარია. მე თუბალი ვარ, მესხი ვარ და ყორხთა ბადიში. დედა უტირე, ვინც ჩემს მიწას მტვერი ადინა, მოპარეს გული გავუღე და ტერსკი ბოდიში, თუ დაამიწა ჩემს ედებში, აომა წადილმა. მე მიულე წიასულელებს ბედის კარავე, პირველ ოგდი და მომხვებოდა ტომი ხალდების. ისე მოვდივარ, არ დაუთმე დღემდე არავის, ღვთის მონავარ და სიკვდილითაც უფასო ბარდები. გამოვიარე ქვის ხანა და ხანა ოქროსი. წარსულში დარჩა სიდიანი თაფესე, რომელიც არ გამიცვლია შაფის ხმარზე, ციხის ბოქლომი არ შემხვედრია უძლეველი მაკედონელი. მე დავიბრალი არტაანთა ნაზოს სიკვდილი. ჩემი ბრალია ფირუზისფერს დღესაც რომ ჰგავს ცა, მაწამეს, მაგრამ არ ყოფილვარ სასო მიხვდილი, როცა დასჭირდა ინდოეთში ვახდი გორგასალს. მზეს წვიმა ცვლიდა, ღრუბლისფერი იდგა ამინდი, ელვა და ჭექა მილეწავდა ზოგჯერ დარაბებს. ათასჯერ დაჭრილს, სისხლიანი მეცვაქალ ამინდი, სამასი წელი გაუძელი იმ ყოვ არაბებს. ცხეთაც ავაგე, ნიკორწმინდაც, ხანცთაც, ბედიაც და ღვთის ტაძრიდან, ღვთის სახლიდან ღმერთს მივესალმე. მე მკვიდრე ვიყავ სამი ტახტის, ესეც ბედია აფხაზეთიდან დავამეფე ბაგრატ მესამე. დიდგორის ვერზე დავამარცხე ორიცხვი მტერი, ვიშამქორე და დავაჩოფე რომის სულთანი. და როცა მწვევას გავუსწორდი, ვითარცა ერი, თურმე მონღოლებს გვიმისადები და ბედი მუხთანი. წახდა ქართლი და გადარჩენა ისევე ვივალე, ჟამი ბეტკრული ამოსუთქვას როდი მაცლი და უფლის განგებით მხსნელად მოვერ წმინვალე. ოსიც მონღოლიც გადავლებე ჩემი ქართლიდან. მეთხუთმეტედან კვლავ მესმოდა ხმები ველური, არაბს და მონღოლს ჩაენაცვლა მტერი ახალი, არ გვასვენები და ბარალასერი კოჭრი თემური და დაგვიტოვა ნასოფლარი ნავე ნახარი. დაფხვეს, დაფშალეს ცალკე ქართლად, ცალკე კახეთად, ცაიქცეოდა ერთმანეთთან, როცა ღომობდით. იშიშვილა ხმალი სვიმონმა და უფალს გახედა, თრიაქით მთვრალი დარაჯობდა მამოს ბოლომდე. ბევრჯერ ჩავხედე წყვიადისფერ სიკვდილს თვალებში, მაინც არ დავთმე ბებერკსანზე ციხი ავაგე, გადავიტანე თურქთა სპარსთა ლეკთა თარეში, რა უყოთ თუგი, ბოლო ბრძოლა რუსთან წავაგე. ისევ ომში ვარ, დაღმართიდან ვეძება აღმართებს, ამ ბინდისფერსაც გადაულის სხივი დილისა, დაგვიბრუნდება უფლის ნებით ის, რაც წაგვართვეს ჩემს საქართველოს ხატი იცავს ივერიისა. ჩვენი საერთოდ კიდევ ექსნის ხელობა და მისაგან მიზნული ლექსი. ვეღარ ვიშვიშებ ჩემი წყალჭარის ნატყვიარს, მინდა დაუბრუნდე, მაგრამ გზაჯერაც არ ჩანს. იქ დედა ჩემის ნაფეხურები ატყვია, იქ საფლავების ცივი ლოდინი დარჩა. ფურცლავდ დღიურებს, აპირებულებს ბარდივით, ისევ ვინახავ ქსანზე მოწყვეტილ ყვავილს. დავეხედები ხიზნის მანტიით დაღრილი და მონატრება გულში ხარი მიყავს. მტერი რომ მერე ვარ, დავითის მწვენია, თამარის მწვენია, გიორგი მწყინვალის. კი ვებრძვი, კი ვამბობ, ეს მიწა ჩემია, მაგრამ ოცნება ხდა შემომჩა წყინვალი. დამჩეხეს, დამაგდეს ლიახვთან, ენგურთან,
დაშალეს სამზე რომ ტაძარი ავიგე. ათას ჯერ აღმართეს მახვილი ჩემს გულთა, სხვა ვერა, ამ ტკივილს ერეკლე გამიგებს. მაინც ხომ ტრიალებს ოხერი საწუთრო, მაინც ხომ ხანზია, ხანაც თუ ბნელდება. არ მინდა წარსულით ვინმე შევაწუხო, რაც დავთმე მახსოვს და სიცოცხლე გრძელდება. ცოტი სოფელი წვეთ-წვეთობით დამილევია, შარბაცარა და ყველა წვეთი შხამს უფრო რგავდა. იქ ახალ გორში რანაირი ამინდებია, ამ გზები ხომ არ გავერანდა და გადაჯარდა. ქრისტე შობის თვეცივია და გაატანს დიდხანს, სხვამზეს რომ ახლავს სისხლები არ მინდებიან. დღესაც გნახავდა უპასუხოდ დარჩება კითხვა. იქ ახალ გორში რანაირი ამინდებია. მე ბედნიერი ვარ, რომ დღეს ამ დარბაზში ძალიან ბევრი სახელოვანი მამული შვილი ბრძანდებით ჩვენი ქვეყნისა. ჩემი ქვეყანა მდიდარია ნიჭიერი ადამიანებით. და ამ ნიჭიერი ადამიანების ძირითადი მამოძრავებელი ბირთვი დღეს აქ ბრძანდებით. გარკვეული კიდევ ბევრი არ არიან. და ნება მომეცი სიტყვა ხოლოდ წერალს, პროფესორს, საქართველოს წერალთა კავშირის თანათავმჯდომარეს, ჩვენი ქვეყნის სასიქადულო მამულიშვილს, ბატონ სოსო სიგუას. მივიდა მოგესალმოთ ჩემო მეგობრებო. ეს მართლაც ცუდი ამინდია, მთელ ქალაქს და ქვეყანას გრიპის ეპიდემია ემუქრება და მიუხედავად ამისა ამდენი შევიკრიბეთ, ამდენი მოვედით აქ. ეს არის პატივისცემა, რა თქმა უნდა, და დაფასება დათო ახლობის პოეზიისა, მაგრამ მე მგონი საერთოდ პოეზიის დაფასებაც არის, რომ დღეს მოხვიდე აქ და ეს იმ პირობებში, როდესაც არც წიგს სემერ პატივს, არც პოეზიას, არც ლიტერატურას, და მხოლოდ ცალკეულ პირთა ენთუზიაზმით, თაოსნობით, ძალისხმევით დგება ეს შეხვედრები, გამოდის წიგნები და ცოცხლობს ისევ ქართული ლიტერატურა. თქვენ იცით, რა უმძიმეს პირობებში არის საქართველოს წერალთა კავშირი, რომელიც უკვე 11 წელია, გერა მე-12 წელია გამდევნილია თავის შირობიდან და ჩვენ აი ასეთნაირად გვიხდება შეხვედრების მოწყობა ხანა, ხანი, ხან სხვადასხვა ცენტრებში და წერალთა კავშირში მივდივართ როგორც სტუმრები. და ასეთ დროს განსაკუთრებით დასაფასებელია ცალკეულ ადამიანთა მოღვაწეობა. აი დათო ახლობური გახლავთ ასეთი შემოქმედი ნიჭიერი პოეტი, პროფესორი გორის უნივერსიტეტის, მოღვაწე კაცი, რომელიც თავისი პირადი სიმამაცით, ხნეობით აძლევს მაგალითს ახალგაზრდობას, კოლეგებს, თუ როგორი უნდა იყოს დღევანდელ პირობებში პოეტი და მოღვაწე. მოგეხსენება თქვენ, რომ ყველა დროს თავისი პრობლემები აქვს. ჩვენ კი ვამბობთ, რომ აი კომუნისტურ პერიოდში ჩვენ ეს ჰქონდა, ის ჰქონდა, მაგრამ მაშინ იყო სხვა პრობლემები. სხვა უბედურება ჭირდა საზოგადოებას. უფრო უკან რო დავიხიოთ, ილია ჭავჭავაძის დრო ავიღოთ, მაშინაც არ იყო ჩვენი საშველი და მაშინაც უამრავი პრობლემა იყო. ასე რომ ეტყობა საქართველოს ეს პრობლემები არ გამოელევა. და ასე რომ პოეზიამ მაინც ზიგზაგებით, სხვადასხვა მანევრებით უნდა განაგრძოს არსებობა. აი, დათო ახლოურის მიერ ჩატარებული ყოველი ღონისძიება, მის მიერ წაკითხული ლექსი, მისი პოეზია, ჩვენ გვაძლევს სტიმულს იმეც, რომ სწორედ გააგრძელებს არსებობას ქართული ლექსი. დათო თვითონ უნიჭიერესი კაცი გახლავთ, როგორც მეცნიერი, ესეისტი, პოეტი,
აი დღევანდელობას რომ ჭირდება, აი ასეთი მოვაწე. ახლა თქვენ რომ გადახედოთ Facebook-ს, ნახავთ თუ რამდენი გამოხმაურებაა მის ლექსზე, რამდენი კომენტარი, რამდენი მოწონება. მე Facebook-ს მეტო ვახსენებ, რომ სამწუხაროდ ციგნებს ვერ განსი, ვერ გაიგებ ციგნი, რამდენი იყიდება, კითხულობს ვინმე, არ კითხულობს, აი ასეთი რთული მდგომარეობა. და ჯერ ერთი წელიც არ არის, რაც ხელმძღვანელობს დათო ქართლის ორგანიზაციას და რამდენი შეხვედრა აქვს მას ჩატარებული, რამდენი ღონისძიება. და სწორედ აი აქ თქვენ რო ხართ, ეს არის ამ პატივისცემის გამოხატულება ამ ნიჭიერი შემოქმედის მიმართ. აქ თქვენ ახსენეთ 20 ტომეული. მე ყოველთვის ვამბობ, არაერთხელ მითქვამს ეს, 20 ტომეულის გამოცემა თავისთავად გმირობა არის. მე არ ვამბობ, რომ ის არის ახლა შემოქმედებით თვალსაზრისით რაღაც საოცარი მოვლენა, მაგრამ იმ 20 ტომეულში არიან ცალკეული ადამიანები, ცალკეული შემოქმედები, რომლებიც მომავალში ალბათ კიდევ უკეთეს ნაწარმოებებს აწერენ, მაგრამ რომ მოუყარო თავი და გამოსე სახელმწიფო ვერსიამ და 20 ტომეულს, კერძო პირი ამას რა ახალი გამოცემაა კიდევ დაწყებული არა დათო. ხო და მე დარწმუნებული ვარ, რომ ამასაც ასევე წარმატებით და შესანიშნავად გაართმევ თავს. მე მინდა მიულოცო დღევანდელი დღე შესანიშნავ პოეტს, ჩვენს მეგობარს, კოლეგას და უსურვო ახალი წარმატებები. მთის სული და გული. ოზის ერთ-ერთი წინვალე მეუფე, ასე ვიტყოდით, წარმომადგენელი, ქართული ვაჟკაცობის სიმბოლო, საქართველოს მწერალთა კავშირის თანათავმჯდომარე ბატონი ბაღათურ არაბული. თვითონ მეგობრებო, მოგესალმებით, რატომ ახლა შეგვიძლია მოშოვოთო? მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო. პირველ რიგში მინდა ყველას გვაგინოცოთ შობა ახალი წელი და გისურვოთ სიკეთე, ჯანმრთელობა თქვენს ოჯახებში, თქვენს რეგიონებში, დედაქალაქში საერთოდ. და მე მინდა უფალ შევთხოვ, რომ ამგვარი შეხვედრები, ამგვარი ღონისძიებები ხშირი ყოფილიყოს, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი სიმდიდრე, ეს არის ჩვენი განძი, არამატერიული განძი. რასაც ჰქვია ეს პოეზია, ეს სულიერება და ჩვენ ამ სულიერებით ვართ ყველაზე ავადმყოფები და ყველაზე ძლიერები. მე მინდა პირველ რიგში ახლობლებს მიულოცოთ დღევანდელი დღე, რათა მასე ახსენათ დაიწყო, იმიტომ რომ გვარის სასახელო ირონება უნდა იყოს. ჯერ შენი გვარის დამფასებელი და გვარი უნდა იყოს შენი დამფასებელი, მერე გვარი და სოფლი და შენი რაიონის და რეგიონის და მერე შენი ქვეყნის წარმომადგენელი უნდა იყოს, თქვა ასეთი ფილოსოფია არსებობს. დათო ღირსეული წარმოადგენია თავისი გვარის, ღირსეული წარმოადგენია ახალგორის, ჩიდა ქართლის ქსნის ხეობის და მარტო ეს არის მშვენიერება. თითოეულ თქვენთანაც მინდა მოგილოცოთ დღევანდელი დღე, იმიტომ რომ პოეზიის დღე და დათოს დღე, რადგან ჩვენ ახალად ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ დათოს სულიერების, მისი პოეზიის თანამონაწილე ვართ, მისი იდეების, მისი აზრების, მისი შეხედულებების. თორე ამ ყინვაში მარტოს სოსო სიგო მახსენ აქ რომ გრიპის ეპიდემიის ამ გავრცელების პერიოდში აქ მოიდო. დღეს ლექსის ეპიდემია, მარჯობა, ჩემო ძვირფასებო, გრიპის ეპიდემიას და ჩვენ ამის ვარ. და მე მე ერთიანი ვიქო რომ მართლაც დათოს დიდი ხანია ვიცნო, ალბათ ერთ-ერთი მისი შეიძლება ასე ვთქვა, დათოს მოარეწყინება მისი ნათლია სწორედ, იმიტომ რომ 90-იან წლებში როდესაც მე დამინიშნე ცხეთამთიანეთის რეგიონის მწერალთა ორგანიზაციის თავმჯდომარე, საქართველოს მწერალთა კავშირის წარმომადგენლად ცხეთამთიანეთში, მაშინ იყო ასეთი გადაცემები, თქვენ გახსოვთ ტელევიზიით პრესაც ჩვენებს ტალანტებს. ეს მარტო მუსიკაში არ იყო, ეს არის ესე მოყვეთგან და მოყვეთა ჩვენც რეგიონებში საქართველოს მწერალთა კავშირის მაშინ ხარდაჭერა ჰქონდა დღევანდელისაგან განსხვავებით ხელისუფლებისაგან, როგორც ჩანს იმ კომუნისტებშიც არსებობდა, კომუნისტებში კი არა, მათშიც არსებობდა დიდი სიყვარული ლიტერატურის სულიერების და უფრო მეტად აფასებდნენ
გადაფასებდნენ ლიტერატურას დღევანდელი გადასახედიდან ეროვნულ ვიდრე ესენი აფასებენ დღეს, რომლებიც დღეს ხელისუფლებაში ათმონეს, ყველას არ ეხება და იმედი მაქვს, რომ ასე არ იქნება. ამიტომ კიდევ ვიტოვებ იმეს, რომ წერალთა კავშირის წერლობას ხელისუფლებას უბადლობას მიაქცეს, იმიტომ რომ წერლობის გარეშე მართლაც და სულიერების გარეშე არ არსებობა ქვეყნები, არ არსებობს ქვეყანა და ჩვენ ველურ სამყაროს წარმოადგენებს და რაც გასებით სულიერების გარეშე. და ეგ უნდა შეიქმნოს პარლამენტმაც, უნდა შეიქმნოს თავრობას და თითოეულმა ხელისუფალმა, რომელიც ჩვენს სფეროს ეხება და ჩვენი სფეროს მოვალეობას პატრონობა ეხება. მოკლედ 90-იან წლებში აღმოაჩინეთ ახალგორში დათო ახლოური და ახლოს გავიცანი ახლოური იმ პერიოდში ახალგორში. 24 წლის ბიჭიებო დაახლოებით, დათო 24 წლის ბიჭი და იქ შევქმენ ჩვენ მაშინაც გზნობდით რომ რასაც შეშრობებ უქნებოდა იმ რეგიონს და ახალგორის მწერალთა ორგანიზაცია შექმნით მაშინ ახალგორის მწერალთა ორგანიზაციის ხელმძღვანელად დავნიშნე წეთამქიაეთის რეგიონის სამმაგიერად დავნიშნე დათო ახლოური ახალგორში. მან იქ შესანიშნავად წარმართა დავისადმელი არაერთ პოეტს, არაერთ მწერალს გაუხსნა გზა წერლობაში თავის კოლეგებს, რომელიც აღმოაჩინა და ჩვენ მოგვესალმებით რომ ქართლიდან ცხოვრობდა იმ ტკივილებიდან მართლაც ბევრი არის. ბევრი მოსულ ქართულ წერლობაში, მაგრამ ზია ხეთაგურიძის შესანიშნავი პიროვნება, რომელიც იმ ტკივილებიდან მოდის, იქ არის მანაჩიტი შესანიშნავი სხვები, რა ვიცი, რომლებიც გორშიანან ინჯიას მეთაურობით არავი გამოუჩეს თავისთავად სტადია ძალიან ბევრი და ერთ-ერთი საუკეთესო მათ შორის არის დათო ახლოური. ჩვენ მოისმენთ ისი ლექსები, მაგრამ მის გარდა არაერთი ლექსი არის მიძღვნილი იმ ტკივილისადმი, რომელიც თვითონ ჩვენთაგან ვახასიათებს და გვაქვს. და ამაშიც გამორჩეული არის საოცრად კინეულ ლექსები, ქსნის ხეობის იმ ყველაფერს და ყველაფერს. დათო ახლოურის ბავშვესანიშნავი მეუღლე გვერდზეულიძის, რომელიც არის მისი თანამოაზრე, მის გვერდზეული გმობი სოფო, მინდა დავლოცო, მის ყველა გულშემატკივარი დავლოცო, ჩემოც ვეფასებო და ვისურვოთ, რომ ხვალდა ზე უფრო მეტი დაფასება ჰქონდეს ქართულ წერლობას, მეტი დაფასება ჰქონდეს თვითონ თქვენთაგან შემოქმედებას, წიგნს მეტი დაფასება ჰქონდეს. დათო ახლოური შაშა ჩვენ აი მისი მოღვაწეობის გამო, მისი აქტიური მოღვაწეობის გამო, ძოსი გვაქვს ფოტო წერათა კავშირის ხელმძღვანელი ყოლო კონაშვილი, მიშელაძე, სხვები, თემო ჩალაბაშვილი, არის სხვები და სხვები, ჩვენ დამჯექით და მოვისაუბრეთ, მოვილაპარაკეთ, რომ ეს კაცი, რომელიც არის გამორჩეული და ენერგიული, რომელსაც არეზარება შეხვედრები ჩატარება, თავისი კოლეგების დაფასება, მათ და გვერდში დგომა, მოდი ასეთი კაცი არსებობს მეოთხარი და დავნიშნოთ ეს კაცი ცხინვალის პოლიტიკური ხაზი გავუძით, რომ ცხინვალი უნდა ფიგურირებდეს საოცრად, ცხინვალი ახალგორის და ჩიდა ქართლის მწერალთა ორგანიზაციის ხელმძღვანელად დაიშნა დათო ახლოური. და დღეს კიდე მინდა მას მიულოცო, აი ეს თანამდებობა თუ შეიძლება ასე ითქვას, და უსურვო, რომ ბევრი აღმოეჩინოს იქ ჩიდა ქართლში ახალგაზრდებიც და ვინც უფროს თავის წარმომადგენლებია, აქაც იმყოფებიან, მინდა მათ მიმართაც დათოს გამოეჩინოს მეტი ყურადღება და წარმატებები და ყველა წარმატებები ჩვენ დათოს არაერთი პრემი სლავურეთია მწერალთა კავშირის მიეცით ჩვენ ჩარჩან ასათიანის პრემია, ვაჯაფშაველას პრემია მიეცით და ყველა პრემიას იმსახურებს და ყველა პატივისცემას იმსახურებს ჩვენმა. დათო ახლოურის გავლენა ჩემო ძირფასებო და ყველა ახლოურის გავლენა და ყველა ვაჯაფშაველას პრემია მოვაჩეთ ამ ამოცდა და იქნება. გალბატონებო და ბატონებო. რაოდენ სამაყოა. ხალი. ნიჭიე. ხალი ლამაზი. ხალი პოეზი. ხალი შემოქმედი და ხალი მებრძოლი. უდამ შემართები. უდამ წინ მიიწევს. ხრები დგავს. შუბლი დგავს და ის ყოველთვის მიზანს აღწევს. ჩემი უნიჭიერესი ქალბატონი, ზია ხეთაგური მინდა მოგიწვიოს. საქართველოს წერალთა კავშირის წევრი ქალბატონი ზია ხეთაგური. თქვენით ნებართვით მე არც მიკროფონი მინდა და თუ შეიძლება ახლავე ვილაპარაკებ. ხომ ბოდიშლიფთ, თუ შეიძლება. წეღან ჩვენმა ბატონმა სოსოსი გუამ ბრძანა, რომ ეპიდემიარიო
მოდებულიო საქართველოსიო და რომ არ მოვერიდეთ და მოვედითო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე კი ასე მგონია, რომ აი ხლა აქ არის სიყვარულის ეპიდემია. ჩვენ ყველა შეგვეყარა ის დაავადება ბჭყალებში, რომელსაც სიყვარული წერლობისადმი, წერლობისადმი სიყვარული ჰქვია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეხლა მე ასე მგონია, რომ დათო ახლოური რომ შესანიშნავი პოეტია, ეს უკვე თითქმის თელმა საქართველომ იცის. დათო ახლოური რომ ახლა თავმჯდომარეობს და ხელმძღვანელობს ისეთ მნიშვნელოვან ადის რა რეგიონს, როგორიც არის შიდა ქართლი, ესეც უკვე ძალიან ბევრმა იცის. მაგრამ მე ასე მგონია, რომ დათოს ყველაზე დიდი ჯერ კიდევ აღმოსაჩენი თვისება და მოვალეობა წინ არის, რადგან რომ გადავხედე ამ წიგს, მივხვდი რომ ამ კაცს მარტო თავისი თავი კი არ უყარს პოეზიაში, არამედ პოეზია, ლიტერატურა უყარს საკუთარ თავში. იმიტომ რომ აგერ წერს ადამიანებზე და ცდილობს რომ ისინი წარმოაჩინოს და რამდენი წელია, დღეს კი არ დაიწყო, ეს დიდი ხანია და ეს ყველაფერი აქ არის აღნიშნული, როდის, რანაირად, როგორ, ვი და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, მას შეუძლია კიდევ ბევრი დაწეროს იმ ადამიანებზე, ვინც იმსახურებს, კიდევ წინ არის ცხოვრება, ბევრ ლექსად დაწეს და მე მაქვს კიდევ ერთი ჩემებური განმარტება, რომ ბევრნაირი განმარტება იმისა, თუ რა არის ნამდვილი პოეტი. მაგრამ მე მაქვს ჩემი განმარტება, ჩემეული. პოეტი არის ის, რომელიც იქ თუ შემთხვევით მოხდა უდაბურ ტყეში და მთელი წლები იძულებულია, როგორც რობინზონ კრუზო, იცხოვროს როიმე კუნძულზე ტყეში, ცხოველებთან, დათვებთან, მგლებთან, რა ვიცი, ათას ტურასთან და ასე შემდეგ, მაგრამ როგორღაც შეეგუოს ამ მდგომარეობას და შეითვისოს ეს ყველაფერი და რომ იქ მაინც დაწერს ლექსებს, მონახავს ფოტოს და იმაზე დაწერს, თვითონ გამოიგონებს ქაღალდს, აპირუსინით რაღაცას და იმიტომ კი არ დაწერს მხოლოდ რომ აქ ვიღაცა მოუსმინოს, ტაში დაუკრას, რომ გამოაქვეყნოს, მერი აქონ ადიდონ და რომ ეს სტიმულს რომ აძლევს წერისთვის, არამედ როცა იქ არც მკითხველი ყავს, როცა მას იქ არც მსმენელი ყავს, როცა არც ტაშის დამკვრელი ყავს და როცა არც შემფასებელი ყავს, ის რომ მაინც დაწერს იმ ლექსებს, აი ის არის პოეტი. ამიტომ ჩემო ძვირფასო, ეს წიგნი არის ძალიან მნიშვნელოვანი იმით, რომ აქ ჩანს, შესანიშნავად ჩანს შენი დამოკიდებულება, მაპატიო რომ შენი გითხარი, მაგრამ რა თქვენი ამ შემთხვევაში დამოკიდებულება საერთოდ ზოგადად ლიტერატურასთან და იმ მოვალეობასთან, რაც ლიტერატურს უნდა ჰქონდეს. და ბოლოს, რადგან ჩვენ ცხინვალი ასე ვტკივა, ყველას ასე გვაწუხებს, თავისთავად ცხადია ახალგორით, იქითაც რა ცხდება ქარელისკენ და ასე შემდეგ, ნება მომეცით, შენ წაგეკითხო, შენ ამ შემთხვევაში ჩემო ძვირფასო, შენ შესანიშნავ მეუღლეს და ჩვენი ესა ჩვენ საზოგადოებას წაუკითხო ლექსი, რომელიც ცხინვალის ტკივილს ეხება. საზღვარი ანდერძი, ჩემი ბავშვობის სასუფეველო, გულნატყვიარო ჩემო ცხინვალო, ჩემო ოსებო და ქართველებო, ზღუდრის საყდარში სანთლის ციალო, ერთმანეთ ქვები რომ დაბუშინეთ, ტერი ზეიმობს სახე მცინარი, თამარს მისტირის თამარ ნაშენი, მართულ ხლართებში ტყვეობს ცხინვალი. დამასაფლავეთ ზედიმ საზღვარზე ამ სიყვარულის უსაზღვროებით, გულის ჭიშკარი მე ვერ ჩავრაზე აქ ქართველების, იქით ოსების, დამასაფლავეთ ფარდა აღდილი, ზურგში მახვილით, ცით გაფრენილით, დამასაფლავეთ როგორც სამხილი, როგორც მანდილი ძირს და ფენილი, დამასაფლავეთ როგორც სირცხვილი, ნიშნად ლაშრობის, ნიშნად მტრობისა, დამასაფლავეთ როგორც სიკვდილი, თავლაბ დასმული ჩვენი ძმობისა, დამასაფლავეთ როგორც სინდისი, სიმართლეს თავი რომ ვერ არიდა, დამასაფლავეთ როგორც სიმდი და როგორც ჩატრულო ან ვარაიდა, უსამართლობით,
გულშემ ზარავი და საფლავე თავად საზვარი ჩვენი წარსულის უხთოთ პარავი სისხლი და ცრემლით გაუმაძღარი გულში დაჭრილი ჩექმით მღაფავით ვერ გადავდივარ ძმებთან ალავერც და საფლავე ჩემი საფლავით და ეს ლექსებით და საფლავით ქიშობას არ მორჩებიან. არც ოსები დაგვიბრუნდებიან, არც აფხაზები. ჯერ თვითონ შეიყვანენ ერთმანეთში და მეერე ვთხოვოთ იმას შეყვანა. მე ასე ვთქვი. ძალიან დიდი მადლობა ბატონებზე ასეთ შესანიშნავი ლექსისთვის. გამიგონდეს ჩვენ დამიმოწონისთვის. ხან დამიმოწეთ რამდენიმე პროზაული ჩანაწერი წაგიკითხოთ, პატარა მინიატურები ისე რომ არ დაკარგოთ. ჩემი ახალი გამოცემული წიგნი. ბავშვობაში ყველაზე მეტად სიყვარულის ახსნა ფიქრები. როდესაც იყვნენ მაგას ნავანისათვის სიყვარული აუხსნიალო, ჩემთვის ვფიქრობდი, მე და როგორ უხსნიან ბიჭები გოგონებს სიყვარულს. შეყვარებული პირველი კლასიდან მიმავე. პირველი კლასიდან დაიწყო ჩემი სიყვარულით გალამაზებული თეთრი ლამეები. მახსოვს შორეული არხანგელსკიდან წერდა ახლო ნათესავი. მომიკითხე შენი შეყვარებული. ამ წერებს სათუთად ვნახავდი და ყოველდღე ვკითხულობდი. მას შემდეგ ჯორმა წარმოჩალია. ამ წყას გაყვა პირველი სიყვარულის და პირველ შეყვარებულზე ფიქრიც, მაგრამ უსიყვარულოდ ერთი დღეცა მიცხოვრია. ჯერ სიკვდილის მერე ციმიებად მოვარ, სიყვარულის დღეს საფლავიდან რომ მოიპარავენ ბავშვები, მერე შეყვარებულს მოუდონინებენ და შენ ქთალი აკან გარებული ხმით ეტყვიან. მე შენ მიყვარ. სულაც არ იყო ცხოვრება ჩემთვის სახიმო და სასიხარულო. ტკივილი ჭარბობდა ყოველთვის. ასეთ ყოფაში იმანას და გარგაფასი, რასაც ადრე ბედნიერება დავალო. სულ სიკვდილები და სიკვდილები, სულ სნეულება, სულ გავრცელების საკუთარი ქვეყნიდან, საკუთარი ხალხიდან. კიდევ კარგი, ეს გასაქცევი მაინც გვაქვს. ხანდახან ახალგაზრდობა თუ შეგვახსენებს ხოლმე, რომ ჭაობში ვარ. თუმცა ჩვენ რატომღაც მათზე ბევრნი ვართ, ვერაფერს გაგებინენ. მერე ისინი ცირდებიან, ძვერდებიან. ვინც მიყვარს, ვერ მიმეტებ, რომ უთხრა, როგორ მიჭირს. ვინც იგებს, უიო, შეიწყადებს და გამაქირიკებს, რამდენი შეცდომა დაუშვიაო. იმასაც აღმოაჩენენ, თვითონ რა კარგები არიან შეცდომებისა და ტკივილის გარეშე. მაგრამ მე ხომ ვიცი, არც ისინი არიან კარგები. მათ რაც ტკივათ, სულის ტკივათ და არ იმჩნევენ. ახლა მეც მინდა საწუხარი დავმალო და ვიღებ. რასაც ვფიქრობ, ყველა სხვერაფერი რომ უთხრა, საგიჟეს დაიმსგავსება ეს ქვეყანა. ამიტომ ჩუმადვარ. ერთხელაც იქნება დასრულდება ეს მასკარადი. მოვიხსნი მიღავს, სხვებსაც ჩამოხსნი. წადი თქვენიც რომ ივაძახებ და მე თვითონ წავარ. როგორ ჯერ არ ვიცი სად. არ იქნები ორიგინალური და 1000 ჯერ ნათქვამს 1001-ად გავიმეორე, თუ ვიტყვი რომ გენიალურია ჩვენი მეფის ყავოსან. გენიალური და საოცრად ქართული, სულისმიერი. არ ვიცი სხვა რომელი დიდნაწარმოები იწყება ისე როგორც ყველა ჭეშმარიტი ქრისტიანის ყოველი დილა. ან თუნდაც აკადემიასთან გაიგივებული ქართული სუფრა. უფლის ხსენები და გამინდები. რომელმა შექმნა სამყარო ძალითა მიწძლიერითა. პირველივე სიტყვიდან ხედავ უფარს. ცნობ მის ყოვლის შემძლეობას და უნებურა მიმრავლება. კიდევა უფარს. მაშინ როდესაც დასვენების წუთებს გამოვტყუებ ხოლმე ჩემს ათასი საქმით გადაღრი ყოველდღიურობას, წვენი საწოლზე გულაღმა და ამოჩენებით უყურებ ერთ წერილს. ხან ჭახს, ხან წიგნების გარადას, ხან კედელზე ჩამოკიდებულ რომელიმე სურათს. და თუ კარგად ხარ,
მეკითხება ჩემი სოფი და მხოლოდ ღემლით ხვდება რომ არ არიშოს. ახლა პირველად მინდა უთხრა სოფოს. ვიცი სოფო, ყველაზე კარგად სწორედ მაშინა როცა ამეთ წერტეს ვუყურებ, რადგან ის წერტილი ჩემი ბავშვობა, ჩემი მონატრებული ქსნისხეობა, დედისეული სახელი. ათეულობით ახალ სტატუსს ეცნობი სოციალურ ქსელში ყოველდღურად. მათი უმრავლესობა პოეზიას ეხება. ცხოვრობს საქართველოს ლექსით. ზოგი წერს, ზოგი იწონებს, ზოგი აღშფოთებულია, ზოგი აღფრთოვანებულია. ყველა ლექსის წერას კი თავი გამორჩეული ჰქონია. დედე თუ პატარა, სუსტი თუ ძლიერი იმას ფრაზობს, რატომ იწონება ყველა ფერსო. ნეტავე მართლა მეტი საფიქრალი არ მოხცა გარდა ლექსისა. ნეტავე მართლა მეტი სადარდებელი არ ჰქონდეს. ნეტავე მართლა ქვეყანა ქვეყანას გავდეს და პოეზიას ეშველება რა. კარგი ლექსი დაიწერება და ცოდეს. ავსნუ იქს კაცი თორე, ლექსის წერი ფინას დააშავებს. წამი წავლენ და წამოვლენ, ნაღდი ლექსი კი, ჩვენი ყოველგვარი ნერდულობის გარეშე დარჩება ისტორიას. ლექსის გადარჩება თუ ჩვენ გადარჩით, თუ სამშობლო გადაგვიჭა, იქნება ამაზე უფრო დიდეს ფიქრიც და წერაც. ხშირად გადაამოწმებენ ხოლმე საყვარელ ქასთუ მამაკაც, სადა, ვისთანა, განსაკუთრებით ურთიერთობის დასაწყისში. ეს ალბათ ერთგვარი ეჭვიანობა, იქნება ეს ეჭვიანობა სიყვარულისა და ზედმეტის სიფრთხილის გრძნობისაა ზოგჯერ. არადამთავარია გულში იყოს, თუ შენს გულში არა ადამიანის გულში არა ხარ, გააზრიებს სად იქნება. ქართველი მწერლების უმეტესობა სოფლად, ღარიბ ოჯახში იყო დაბადებული. მათი ცხოვრების გზაზე საუბარიც ასე იწყებოდა სასკოლო სახელმძღვანელოებში. როცა გიოს მესამე კლასში ავტობიოგრაფია დააწერინეს, დავიბადე ღარიბი გლეხის ოჯახში ოწერდა. იფიქრა ალბათ, ეს ყველა ბიოგრაფია ასე უნდა იწყებოდეს, ძალიან მომეწონა მისი აღიარება. გიო ჯერ კიდევ პატარა იყო, დაწყებითი კლასების მოსწავლე. იმხანა ძალიან გიჭირდა, პურის ფულიც არ ჰქონდა ზოგჯერ. იცოდა ეს და არც არაფერს ითხოვდა გარდა 20 თეთრისა, რომელსაც სადილის ნაცვლად სკოლაში ყოველდღე ვატარდი ფუნთუშისთვის. სკოლიდან დაბრუნებული მამა გეშებდა, აღარ მშია მამა, დილით ხომ გამატანებულიო. ერთ დღეს გიომ ჩემზე ადრე გაიღვიძა. დაბადების დღე მომილოცა და ფურცელში გახდებული საჩუქარი გამოცა. მაპატიე, მეტი შეგროვება ვერ შეძელიო. ფურცელში ჩემს მიერ ფონთუშისთვის მიცემული 20 თეთრიანები იყო საკუთარ შეხება. გზავრობისას ბევრს შეუწირავს თანხა გორი თბილისის გზაზე იგოეთის წითელი სამყაროსთვის. მეც ხშირად გამივლია იქ, მით უმეტეს სტუდენტობისას. ყოველ შაბათ-კვირას ჩავდიოდი მამისეულ სახლში. იგოეთამდე მგზავრობა ერთი ლარი ლირდათ. ოქმის გადასახვევამდე 59 თეთრით მეტი. თითოეული თეთრი გამოთვლილი ჰქონდა. ჩამოვდიოდი იგოეთში და 1000 ფეხში გართული მშვიდად მიუყვებოდი გასავლელ კილომეტრებს. ერთ-ერთი კვირის ბოლოს დანაზოგი თანხა 6 ლარი აღმოაჩნდა. ლარი მგზავრობისთვის გადავდე. 5 ლარი კი წითელ სახლთან შეიძლება უფალს. ღმერთი ყოველდღიური ბრუნდება იმ თანხას უკავდა, თანაც ყოველთვის სინდენს რამდენიც არსებობისთვის ჭირდება. რაც მახსოვს უფლისავად, მაშინაც უფლისა ყოფილა, რაც არ მახსოვს, დედაიხსენებდა ხოლმე. ალბათ გახდა ვარ ჯერ კიდევ უსოსური ბავშვი. ვერაფერს უხატავდნენ სიცხეს. ვერაც ფტისნია სულჩელია მონათლე იქნება ამუშევოსო. სასახოთ მოუძებნია ჩემი შობრების ქორწილის მეჯვარე. ნათლობის დასრულებისთანავე მომიხედია სააქაოდ. სულ ჩემთან იყო ღმერთი, სულ ღმერთთან მინდოდა ყოფნა. ყველაზე მეტად საუფრო დღეები მიხაროდა ჩემი სოფლის სალოცავებში ლოცვა. დღესაც, როცა ეკლესიაში ვლოცულობ,
როცა გორიჯვას პირჯვის წაითვა დაბანებული, ცნობ როგორ შემოდის გულში სიმშვიდე. ყველაფერი ჩემი ხავსის წელი საოცარიდან დაიწყო. გასასწრების იქნება. დღეს ჩვენთან ბრძანდება საქართველოს თავადაზნაურთა საკრებულოს ვიცე-წინამძღოლი, უმშვენიერესი, ძალიან სათნო, ძალიან ჭკვიანი და თითოეული ჩვენთაგანისათვის ძალიან ძვირფასი თავბატონი იან ბუხარელი. მე აღიყარე მზად გამოსასვლის სინდრომს და გამოგიყვეთ აწამიკითხავს სატონ დარჩის ლექსები და პირველად და საერთოდ ჩემთვის უცნობი იყო მისი შემოქმედება. პირველად ნახე რა მისცინა და ახალი წლის ვაჟარ შაქრაშვილის არ მოიღო მაჩაბლის 13 ნომერში, არ ვამბობ მწერალთა კავშირში, იმიტომ რომ გაუგებარია მისი ეს შენობა, წელების გარდა ყველა არის იქ, მე მგონი. ჩვენია, ჩვენ იმედია რომ დაუბრუნდება მწერლებს ეს დიდებული სასახლე. მე ნახე ახლა გადახედა თქვენ ახალ წიგს და გამაოგნა პირველმა მასალამ ჭაბუამირიჯის რომ უძღვენით იმიტომ რომ ჩემი შვილიც ვახტანგ გამირიჯიტი ისე და როგორც ირაკლი დაიღუპა ერთი წლით ადრე და მე ძალიან მიყვარდა ირაკლი და ესე იყო წმინდა გიორგი ხორჩესმული ულამაზესი ჭკვიანი ბრძენი და იცით თქვენ ამისთან როგორ დაიღუპა და ეს წიგნი მე მგონი ძალიან საინტერესოთ არის დაგეგმილი იმიტომ რომ იქ თქვენი პატარა მინიატურებია და მე აქ პოეზიაზე იყო საუბარი. მე ვიტყოდი რომ ასე მოკლედ წერა პატარა მინიატურა უფრო რთულია ვიდრე დიდი რომანების და დიდი ოცტომეობების წერა. ეს მისასამებელია და ეხლაც რომ წაიკითხეთ მე მგონი ძალიან საინტერესო ხედვა გაქვთ თქვენ და ეს არის დიდი მიღწევა. აქ პოეზიაზე იყო საუბარი, მე ასე ვიტყოდი რომ პოეზია ეს არის პირველ რიგში თავგანწირვა. თავგანწირვა და სიარული უფისგზით. შემთხვევით როდია იცით თქვენ გზა და ჭეშმარიტება. ჩვენ მივდივართ უფალთან და მე ვგრძნობ რომ თქვენ ძალიან ღვთისმიერი ადამიანი ხართ და დიდი მადლობა რომ დამირეკეთ, იმიტომ რომ მე მაინც მოვიდოდი, იმიტომ მეც ქართველი ვარ, მეც მოკრადელი ვარ და გული კი ვარ, როდესაც უყურებ ჩვენ კაცს და სრულიად საქართველოს ასე დღეში. აღარ შეგახსენებ თუ რამდენი დიდი მგოსანი, რამდენი დიდი მწერალი, რამდენი მოღვაწე იყო ქართლიდან, მათო გოგებაშვილის გახსენება რა დღეს რომ ეხლა მიხვდნენ რომ ამოარგდეს დედაენა სახელმწიფო მაჩაბელი. ხო და ეხლა მე მგონი ცოტა მოვიდნენ გონის და ესე იქნება პირველი კლასის მოსწავლეს დედაენით ასწავლია. გაიხსენეთ სულხან საბა, გაიხსენეთ ბარათაშვილი, გაიხსენეთ ვახტანგ მეექვსე, ვახუშტი ბატონიშვილი, რომელიც წერდა რომ მე ვარ მეფიშვილი, მშრომელი მეფიშვილი ვახუშტი. აი ასე ახასიათებდა საკუთარ თავს და მე ვფიქრობ რომ არა მარტო საქართველო, მთელი მსოფლიო უნდა იამაყოს ასეთი მეცნიერით მისი რუკებით, ეხლა ხელმძღვანელობენ და ჯერომნად არ არის შეფასებული ჩვენი ეს უდიდესი პიროვნება. ამიტომ მე მაინც მოვიდოდი და მაპატიეთ რომ ვერ დავეცანი წინასწარ თქვენ შემოქმედებას, ამას თქვენი ძეგლი მომცემს ამ საშუალებას და იმედია რომ ჩვენ კაცს მოძღვენით ეს ჩვენი ჟურნალი რომელიც მოგაწოდეთ და იმედია გორში იქნება პრეზენტაცია ჟურნალის და კიდევ ვისაუბრებთ ქართლის პრობლემებზე, ჩვენ წერლობაზე და ჩვენ საზოგადოებაზე. ჩვენ ამ ჟურნალში მოგძებნე მე უწმინდესის ეპისტოლე, რომელიც 2012 წელს იყო დაწერილი საშობაოდ და იქ სწორედ ამბობს რომ ქართლიდან იწყება საქართველო და უნდა ვიამაყოთ ქართლით.
დიდი მადლობა. მინდა სიტყვა ვთქვა ჯუმბერ ლეჟავას სახელობის მეცნიერებათა მრავალპროფილიანი საერთაშორისო აკადემიის პრეზიდენტს, ჟურნალ ათინათის მთავარ რედაქტორს, ქალბატონ გულნაზი ხარაიშვილს. მოგესალმებით და ყველა ახმოსულ საზოგადოებას მიულოცავ დავით ახლოურის დაბადებას და არსებობას. დავით ახლოური გავიცანი, ქალბატონი მანანათი. ეს ქალბატონი გორელი გახდათ. ამ ქალბატონმა ყველა გორელი პოეტის და ხელოვანის შემოქმედებაზე ისაუბრა, პროზაული ნაწარმოებია თავის წიგნში. ერთ-ერთ ღონისძიებაზე საჩუქრად გამომცა, რა თქმა უნდა წარიკითხე. წარიკითხე და რჩეულიდან ამორჩეულია ჩემთვის დავით ახლოური. მისი სიტყვები, ლექსების გაანალიზება, მოვითხოვე ტელეფონი და დაურეკე. მე მიხარია, რომ საქართველოს ასეთი შვილი ავხარი მეთქი. და მართლაც მიხარია. მოვითხოვე მისი ლექსები და ჟურნალ ათინათში დაუბეჭდე. ათინათი აქ ძალიან ბევრმა თუ არა, ცოტა მაინც იცის. სამთვეში ერთხელ გამოდის, სამაზგვერდიანია, ყველა დარგს მოიცავს, არა პოლიტიკურია. სიყვარულით გამთვარი გაჯერებულია, წმინდა ნინოს ხატით გამოდის, ყოველთვის ეს ხატია შექმნილი რეზო ადამიანის მიერ. ჟურნალი ათინათი დაამშვენა, გაალამაზა, გაათბო, გააცისკრონა, ამზიანა, აფერა და დავით ახლოურის ლექსებმა. საჭირო ჩამთვალე წელიწადში ერთხელ გამოდის ანთოლოგია, მეშვიდე ტომი გამოუშვებოდა და მისი ლექსები, რა თქმა უნდა, მასთან შეთანხმებით გადავიტანით შიდ. აი აქ ამ დარბაზში იყო ამ ანთოლოგიის პრეზენტაცია, აგერ მესწრება ჩემი ულამაზესი სულის პატრონი და არაჩვეულებრივი ქალბატონი ბელა ალანია. მაჟოლებად და დამეშინოდა სერგი როგორ გაიგებდა. იცით ალბათ სერგი ლომაძე ჯგუფს ვარის წევრი და მას დავალება ჰქონდა ჩემგან ყველა პოეტი უნდა დაინახა, მაგრამ არა ჩანის სტარტებით, რაღაც ჰიფო უნდა ეყოვა. როგორ მიხარია ბატონო დავით, ისეთი დაგინახა როგორიც ხარ. ჯუმბერ ლეჟავამ ყველა მიცით, ვინც მოყვარეს აარეძებს იგი თავისა მტერია, ამ დედიზით შემოვარა მსოფლიოს. მე ძალიან დიდი სიმდიდრე დამიტოვა რა, რომ თავისი სიცოცხლეში დავა ასე დამფუძნებლები ორივე გახლავართ მისივე სახელობის აკადემია, რომელსაც ხელმძღვანელობ და საფლავზე ფიცი დავდე, სიტყვით გამოვედი, რომ თაობებს შევკრებდი იკოპსიიდან დარუბანდამდე და არა მოშლიდი ჩვენი სიიდან და ვიბრძოლებდით ცაში წასვლამდე. რა თქმა უნდა, სულს გულისხმობდა გარდაცვალებას. ამით ვასრულებ და ვყრიბა ისეთ ახალგაზრდებს, როგორიც არის ჩვენი, არა ჩვენი, ჩვენი დავით ახლოური. საკმაოდ ინფორმაცია მოგაწოდეთ, მიკროფონს დავდეთ, რადგან მე უკვე მას დიპლომი უნდა გადავცე. ხელზე მომეცე შვილო, მე ყველაზე დიდი მდიდარი დარდითა ვარ. ჩემზე დარდიანი საქართველოში არავინ არ დადის. მე მტკივა სამაჩაბლო, რადგან მე ციკიდანა ვარ. მე მტკივა ყველა შვილი, რადგან მე შვილის ტკივილიც ვიცი და ანუ
მე ასე დავლოცავდი ბატონ დავითს, რომ ბედნიერი мама, ბედნიერი ოჯახი ქონებოდეს და ის ტკივილი, რაც ახალგორიდან მას აქვს, აი დღეიდან აღარ ქონოდეს. ეს ციგნაკია შილო. და კიდევ რა, განსხვავებული მინდოდა რაღაცა გამეკეთებია. რა თქმა უნდა, მისი ლექსებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ მასში ისეთი სულია, ჯერ არის ძალიან დიდი განათლება, ლექს რომ წერ, გამარჯობა, გაგიმარჯოს, როგორ ახარ დაია, ეს არ არის. Ну, არ ვიცი შურო რა პროფესიისა ხარ, მაგრამ ის ვიცი, რომ თქვენ ისტორია ძალიან კარგად იცით. ხო, ესე იგი? ისტორიკოსი ხარ, იმდენად. აი, არ გინდა სხვა წიგნები გადმოიღო, წაიკითხე ის ლექსი და აი მთელი ისტორია არის შენ. გარდა ამისა, ის ოცთეფიანები, ის შენახული ფული, აი რამ ხელა ხარ, იცი, ცამდე მაღალი ხარ. სიმდიდრე ხარ და სიმდიდრე იქნები ჩვენი აკადემიისა, სადაც ნამდვილად გაგათბო დედაშვილური სიყვარული. აი, ჯუმბელეჟა ნამდვილად იყო სოფლიო პიროვნება და დიდი სიმდიდრე საქართველოსი. შენ ჩემი სიმდიდრე გახდე დღეიდან. საქართველოს ჯუმბელეჟავას სახელობის მეცნიერებათა მრავალპროფილიანი საერთაშორისო აკადემია დიპლომი დავით ახლოვი არჩეულია აკადემიის ნამდვილ წევრად. ჩვენ ქვეყანას წერა დაუნიშნე ძალიან ბევრი ნიჭიერი პოეტი და მწერალი ყავს. კიდევ ერთი უნიჭიერესი, კიდევ ერთი უნიჭიერესი შემოქმედი, ძალიან თბილი ლექსების პატრონი, ჩვენთვის ძვირფასი როდან თევდორაშვილი მინდა მოვიწერო. გალბატონებულებო. დავით ახლოურს წიგნისათვის ჩემი ხავსის ფერი საუცავი. კითხოს უხმობს, სულსაც დაამშვიდებს, მზისკენ აღმართულა საროსავით, ბრძენ წინ აპრებს, სიტყვით განადიდებს, ჩემი ხავსის ფერი სამოცავი. ფრთხილად შემოაგებს გულის კარებს, მალე იმედებიც აგიხდება, ეს წიგნია თავს რომ შეგაყარებს, სულის მეგობრადაც გაგიხდება, სახელწოდებაც რომ დაგამშვიდებს, ეს ის შემთხვევაა საოცარი, მალამოდებება სულის კიდეს, შენი ხავსის ფერი სამოცავი. ძალიან სასიამოვნო, ასე ვთქვათ, უდიდესი პატივია ჩემთვის ამ აკადემიის წევრობა და ნამდვილ წევრად არჩევა. ძალიან გამახარეთ ქალბატონ გურნაძე, უღრმესი მადლობა ყველაფრისთვის. ვეცდები, რომ იყო ღირსეული წევრი ყველი მართლაც ცნობილი და სახელოვანი აკადემიის. კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა. რა ვიცი, ისევ ლექსებს ავიკითხავ, რამდენიმე ლექს და მე ისევ მე ისევ ბატონ ბატონი ნობეტი გააქცევს. ასე მგონია შემცვალი ბედი ცხოვრობდი სადღაც გრუბლების ზემოთ, თუ რამე ვთქვი და თუ რამეს მწერდი, ისევ შენიხმით უფალო ჩემო. არ დამიკარგავს იმედი ხვალის, არცა ყოფილ ვარ სხვისი საშველი, მხოლოდ ბალახის მიმყვება ვარი ჩემს სამარეზე ამოსასწორებს. სამარი არ გვინდა, მაგრამ ლექსი კარგია. გზა-გზას მიყვება, რიგი რიცხვა, მაგრამ უცხოა ჩემთვის ეს რიგი. ვინ თქვა პოეტის მოწეს რიგება, სად გადომინდა ჩემი წეს რიგი. როგორ მასწავლის სიტყვას საუბრო სიცვინს იუდას უწევს გიდობას,
საკუთარს არა მეახლაურო წופן სამყაროს უწესრიგებს. ჩემი გზავილი დარდია და ასჯერ გაჩერდი სინამდვილე. როგორ წამიხდა და გადიარდა ტელსონ შევატოვეთ იმამურ. აღარც ხარჩოხისკენ გავიხედეთ, ვეღარც მოვიკითხეთ ძმამოყრები. გული მიეცემათ აი ქედებს, შენ თუ ახალ გულში წამომყვეთ. ცხოვრებისაგან ნათასჯერ ნაცემს, შენი სიშორე უფრო მაძამებს. აგარ მოყვები რამდენჯერ გამცეს თუ შენს მოყვეცი დაღალ ნაწნავებს ჩამაყოლებენ საფლავში მერე, როგორც ფშავლებისა და წესია. ალბათ ერთხელაც ვერ შემიმღერებს, სადაც დამარხავთ ის ეკლესია. მთას მას თავის ხიბლი აქვს. მთაში გაზდილ პოეტს თავისებური ხიბლი აქვს. გულთან ერთად პოეზიას რა მოყოლებს, ეს ხომ ჩვენში გადმოდის და ჩვენ ზუსტად მისი გავლენის ქვეშ ვექცევა. მე არ შეგიძლია, როცა ვისმენ თის პოეტების პოეზიას, სული მაღლდება. მე კიდე თავს თის არწივად წარმოვიდგენ, გადავხედავ მთელ სამყაროს, მთელ იმ ამიერს თუ იმიერს მთებს ზემოდან და ის სულში მეღვრება მათ მიერ დაწერილ თითოეულის ტრიკონი. და მე მინდა ეხლა მოვიწვიო თორღვა თიღილაური მთის პოეტ. მედინერობა ჯანმრთელობას თავი ყველაფერს ისურვებდა. რა მომეყვანა მე დღეს აქ, მითხარს დაგიშვა. ერთმა სული დიდებული ადამიანის პოეზიის სიყვარულა, რომელიც არის ჩვენი რაპატირცემული დავით ახლოული ხოველი და მეც დებოთ ხოველივა დედმამით ხევსური, ჩემი წინაპრები იყვნენ ანატოლიელები, სისაურები ძირითადად იქიდან მოდიჩები გენეტიკურიის. ნუ, შეყვარებული ვარ პოეზიაზე, განსაკუთრებით დათოს ყოველდღიურ კედელზე ვკითხულობ ბატონ დავითის ლექსებს და შეძლებით დავარო კომენტარსაც ვაკეთებ და ერთ-ერთი სიყვარულიდან ან ახალგაზრდა. დიდი სიყვარული შეიძლება ჩავთვალოთ ჩემი შვილის თოიცან, იმიტომ რომ 45 წლის შვილი ვარ. გახლავართ მე თვითონ ჩემი სტატუსი არის ომის მონაწილო, ძალოვანი სტრუქტურების ვეტერანი, გადამდგარი პოლკოვნიკი, რომელმაც აფხაზეთის ომში დიდი ომები ბრძოლები გადაიტანა, კანტუზირებული ვარ და აკანტუზია ვერ შეიმჩნევა და რაღაც მიყვარს რა პოეზია და ალბათ ერთ-ორ სიტყვას თქვენი შემართით წაგიკითხა. ბატონმა თქვა ესე თიდან მოდის უნდა. ეს ნახან თის ეს გენი სისხლით ხორცით მიუხედავად იმისა თაში დავიბადე და მერე თავრობის გადაწყვეტილებით როგორც მედიცინის ხელსური ფშაველი აყვარეს და თაში გადაგვისროლეს გადამასახლეს ჩვენ სახჭადაში და იქიდან მოვდივარ. მაგრამ ეს გენეტიკა და ეს სისხლის ყივილი, ყივილი არის ჩემში და ამან ამ ყივილმა გამოიწვია ერთ-ერთი ლექსის წარმოშობა. აღმოჩენია ჯერაციარა ქისტების მიერ ფიზად წოდებულს, აღმოჩენია ჯერაციარა მისტირის შორემი წარსულს, არაჯად გევარ არყი იარად თებში შობილი გერით ხოველი, ლავას მიხურებ თავზე მუზერას, ანატოლიდან წინაპარცული მეჩურჩულება მეთვის მუდარას, შვილო, დაიცა მიწა ქართული,
არ შეუშვიდე მოგდურ მუკარას, ამიცას, იცას, რმა, შემართული, არა გონჯი, სული თუქნარა. ბატონ დავით კიდე ამ სახელოვან ამიგვიშვს და ფხოველს, პატარა ასოცირდა ფინში მუზა, როგორც სიტყვია და მიუჩენი ლექსი. წაგიკითხავს და წვეცნებად წაგიკითხავ ამ ლექსად. ასუფობს გემით ქართველი პატივცემით დავით ბატონ დავით აბლოუძე. ასუფობს გემით ქართველი მირწინაპრების სახელსა მისია ზურმ თაველი არ აქვს უფლება დაღლისა. არცა გუმანის წახდენის სახბორიებში მალვისა, სარეზე ნაკეჭნი ნარევის ჭერჭრულ ქეჩითა მალვისა. მტერზე პირდაპირ მისვლას წამს არ შეგუება მარცხისა. ამჯობინებს პირში თქმას პატივცემს ქალის ნანდილსა. ჰაერო მიცის გარჩევა თუანისა და მარტივსა. ვალში არავის დარჩება, გავუყოფს ლუკმის ნაწილსა. აფე ბატონებო თქვენის დებატით დიდი ხანი არ არის წერათა შემოქმედებ კავშირის წევრი არის ჩემი თანასწორებელი რამდენიმე ლაურეატის ნობელი ბატონი იოსებ სიმაშვილი მეგობარი ცხედა აი ერთი თვით იმის აწიგინის დადგინებას ბოლოხანს გამოუშვა გარეჯის პატრიკ მოსინი ესეთი არის წიგნი სადაც დიდი გოგლადან დაწყებული ან ივრისპირში არსებული სარჩალის დუდაბნოს პატარძეულის ისტორია და ყველაფერია ჩადებული და მათ შორის ამ წიგში გაიელვა ჩემას შემოქმედება როგორც პოეტის როგორც ცხოვრების და ასე შემდეგ და ამ წიგს დიდი სიყვარულით გადაცემ ალბათ დაამშვენებს ჩვენი ბატონ დავითის ბიბლიოთეკას გარეჯით მადრიდ მოსინი ავტორი იოსებ სიმოშვილი მაგრამ მე როგორც თან ამ ერთ-ერთი შემოქმედე ამ წიგში შეტანილი შემოქმედი ჩემი ავტობიოგრაფია ყველაფერია და დიდი სიამოვნე გადაცემ ბატონ დავითს მადლობა ზოგახსენებ მოსმენის და ყურადღება ბატონ დავითი გარდა იმისა რომ ლექსებს წერს და მან უკვე პროზაში შეძგა ფეხი ასე ვთქვა გარკვეული ნაბიჯები უკვე გადადგა და დღეს მისი წიგნის წარმოდგენილი აქ ჩემი ხავსისფერი სალოცავი ბატონ დავითი სულით შემოქმედია ეს რა თქმა უნდა მის პოეზიაშიც აისახება ბატონ დავით უზომოდ შეყარებულია თავის სამშობლოზე, ეს მის ლექსებში აისახება. ბატონ დავითს მოსწონს ულამაზესი ქმნილება, ქალი, დედა, დედაბოძი, ეს მის ლექსებში ძალიან ლამაზად აისახება. გარდა ამისა, ბატონ დავით საზოგადოების საქმიანობას ეწევა. ის როგორც საზოგადო მოღვაწე ჩართულია ძალიან ბევრ საქველმოქმედო საქმიანობაში, საქველმოქმედო ორგანიზაციებს უდგას ფარში გვერდით და განსაკუთრებულ ყურადღებას უთმობს შემოქმედ ადამიანებს. არა მარტო ლიტერატორებს, არამედ ხელოვანთ, რომლებიც თავის ხელოვნებით წარმოაჩენენ თითოეულ თავის კუთხეებს და ჩვენ ქვეყანას. და მან მისი ინიციატივით რამდენიმე ერთი ათეული წლის წინ შეიქმნა შიდა ქართლის ლიტერატორთა და ხელოვანთა კავშირი. ამ კავშირში გაერთიანდა ძალიან ბევრი ნიჭიერი ადამიანი. ყველა ასაკის წარმომადგენელი გახლავთ ამ კავშირში გაერთიანებული, როგორც ახალგაზრდები, ასევე ღვაწმოსილი მანდილოსნები თუ მამაკაცები. ყველა შემოქმედი ადამიანია. კავშირს პრეზიდენტი ჩაუდგა სათავეში და ეს ბატონ დავითი გახლავთ დღესაც ამ კავშირის პრეზიდენტი.
ამ კავშირის გარშემო ბატონმა დავითმა შემოკრიბა ძალიან საინტერესო ადამიანები. თქვენ იცით, რომ ქართლში იყო ოდითგანვე ჯერ კიდევ წინა საუკუნეებში ბანოვანთა ჯგუფები იყო. ქალბატონების ჩაისანიკირებოდნენ და პოეზიას განიხილავდნენ, შემოქმედებას განიხილავდნენ და ჩვენც ვყავდა ასეთი ბანოვანთა ჯგუფი. ეს ბანოვანთა ჯგუფი მთლიანად შეუერთდა ბატონი დავითის ამ საზოგადოებას და მინდა გითხრათ, რომ ქალბატონები, რომლებსაც ძალიან დიდი გამოცდილება ჰქონდა საზოგადოებასთან ურთიერთობის მუშაობის, ეს ყველაფერი საზოგადოებრივ საქმის საწყისებზე იკისრეს და 10 წლის განმავლობაში ადუღდა კულტურული ცხოვრება შიდა ქართლის შემოქმედთა, ლიტერატორთა და შემოქმედთა კავშირის მიერ. არ იყო თითქმის ორ თვეში ერთხელ ძალიან საინტერესო ღონისძიებები ტარდებოდა, ძალიან ბევრი ლამაზი საღამო, საიუბილეო, გამოიცა წიგნები გორო, ქართლიშვილო, ანთოლოგია, სადაც შევიდა გორელი პოეტების ნაწარმოებები. და დღეს აგზანდება ამ საზოგადოების ერთ-ერთი უნიჭიერესი ქალბატონი, ჩვენი შვენიერი ქალბატონი მერი მარწყვიშვილი, რომელიც დაარსების დღიდან გვერდით უდგას ჩემ ბატონ დავით ახლოს და მასთან ერთად უნიჭიერესი. ჩემო ძვირფასებო, მე რომ ამ კავშირის შესახებ გესაუბროთ, ალბათ დილამდე ვერ მოვჭერ. ვერ მოვჭერ, ქალბატონო. ვერ მოვჭერ. ამიტომ ამ საქმეების შესახებ თავს შევიკავებ, რომ არ გადაგღალოთ. ერთი მე ის ვიცი, რომ აქ ყველა ვიძადებით ხართ პოეზიის, ქართული სიტყვის ქომაგი და მოყვარულები. პოეზია და ნიჭიერება ღმერთისგან ბოძებულია კაცთა რჩეულთა. მადლია, მაგრამ ძალიან დიდი მოვალეობაა თუ გავიხსენებთ აკაკი წერეთლის სიტყვას, რომ მე სამნიშნავს და ერიმსის მიწიერი ზეციერსა ღმერთთან მისთვის ლაპარაკობ, რომ წარმოძღვე წინა ერთსა და ერის წინამძღოლობა არ არის უბრალო რამე. სტალინმა თქვა, რომ მწერალი ადამიანისთვის ინჟინერიაო. ესე იგი პოეზიას, ქართულ სიტყვას ავალია აღზრდა თაობის და გამშვენიერება, ქართული ადამიანის სულის გამშვენიერება არის იმისი მოვალეობა. პოეზია აკეთილშობილებს კაცის გრძნობას, ლაგმავს მისგან ბოროტს ძრახვებს და ბეჭავსა და ხეტრეს აკეთილშობილებს და ანაზებს. დათუახლოური აი ამ წყინვალე კოჰორტის, რომელსაც ქართული მწერლობა ქვია, ერთ-ერთი ღირსეული წარმომადგენელი გახლავთ. თავისი მშვენიერი ლექსებით შემოდის ჩვენს გულში ის ადგურები და აღარ გადის უკან. აი ერთხელ უთხარი დათოს, დათო, მე რომ 18-19 წლის გოგო ვიყო, შემომეყარებოდი შენი ლექსებითა მეთქი. ეხლა კი ხანდაზმული ქალბატონი ვარ და როგორც შვილი, ისე მიყვარს. თემატიკით მდიდარი დათოს ლექსები და რამოდენიმე ლექს შემოგთავაზებთ. ჩემი იქნებ სხვა გზას მაინც არ დაგიტოვებ. დეკემბრის ღამეთ შეშლილივით როცა ითოვებს, მოვალ შენთან და საპატარძლო კაბას მოგიტან. იებს გაჩუქებ ქრისტეშობის პირველ თოვლიდან. მოგეფერები დაგავიწყებ მართალს და მტყუანს. ხომ ოცნებობდი თეთრ კაბაზე, ვერ მეტყვი უარს. ჩემი სუნთქვა ხარ და ჩემი საუნჯე ხარ, ჩემი სიცოცხლე ხარ, ასე რომ დედას გეფიცები შენი მონატრევით, შენი სიყვარულით ვარსებობ. მინდა დაიჯერო, მინდა დამიჯერო, მინდა ჩემს ტკივილებს უშველო. შენ რომ არ ამყავდე დედას გეფიცები, თავსაც მოვიკლავდი უშენოდ. თუ არ მოგეფერე, თუ არ მომეფერე, რაღა დამრჩენია მაშინ მე? დედას გეფიცები შენთან დაშორება, უფლის ცრემლებივით მაშინებს. ჩემი სუნთქვა ხარ და ჩემი სიცოცხლე ხარ, ჩემი საუნჯე ხარ, ასე რომ დედას გეფიცები, შენი სიყვარულით, შენი მონატრებით ვარსებობ. აკრეთულ თემაზე მოგახსენებთ ერთ ლექსს. დღეს საქართველო თრემლიანი თვალებით მიმზერს. კაცით უნაღლოს ჩათვალე, რომ შენიანია,
რატომ მომკითხავ? შეთითონვე მიხვდები მიზეს, რა განახარებს როცა ხალხი ცრემლიანია, თუმცა ჯერა კი წუხრის ჟამი, მალე ჩაივლის. ლოცვის კილოზე ჟღურტულობენ საყდრის ჩიტები, ახლა სხვა დროა, მაგრამ ცოტნე დადიანივი, როგორც არასდროს ჩვენს ქვეყანას ისე ვჭირდებით. ერთი ლექსი მინდა კიდე შემოგთავაზოთ. ამ ლექსმა ლიტერატურულ მარათონში პირველი ადგილი აიღო დათო მამლექსით. შენს ხათან მემხობი არჯერ, სიმშვიდე მწურია როცა, უფალო რარიგად ტანჯე დამაიც რამშვიდად გლოცა, ზეშენით ზეობს და გვათვობს, შენახარ სამყაროს ხსნელი მადლობა უფალო ჩემო, მე უღირს წასერო მშველი, ის რაც ვერ გითხარი გუში, დღეს ვამბობ შემინდე ცოდვილს, უფალო შემოდი გულში ღამე ვარ, სინათლედ მოდი, ჩემი გზა ტაძრისკენ მიდის, ცრემსაც აქვს ფერი და გემო, მე შენით ვარ ასე მშვიდი, მიყვარხარ უფალო ჩემო. მე რომ ხატვარი ვიყო, დავითახლოვ, დავხატავდი კალმით ხელში წიგნებში ჩაღრმავებულს და ჩაფიქრებულს. რა როცა გავიცანი იმ დღითი ვახლოურობ, პოეტია და რითმებს რანდავს ხუროსავით, რომ სამშობლოს ნიჭრით ემსახურებს. ჯიგარია ბევრი რომ არ გავახურო. ეს სიტყვები ეკუთვნის აქ გარდაცვლილ გიორგი მახარობლიძეს, იმის სიტყვებია ბოლო. ჩემო დათო, ვიყვარხარ, იდღე გრძელე და გამრავ. ეხლა მიარმინდა ქალბატონ გმერის დავაცილო ერთი უშედელესი ქალბატონი, გორელი შემოქმედი, პოეტი, მრავალი წიგნის რედაქტორი, მრავალი საღამოს ავტორი, შემოქმედი და ყველა გორელისთვის ძალიან ძვირფასი ქალბატონი თამარ ლომსაძე. მე თავს არ შეგაწყვეტ დიდხანს ბატონი დავით ახოურის შემოქმედება და მისი ღირსებები ყველასთვის ცნობილია, მაგრამ განსაკუთრებულად მინდა ბატონი დავით ახოურის ადამიანურ ღირსებებზე გავამახვილო ყურადღება. საოცრად თავმდაბალი, საოცრად მეგობრული და აი ამ თვისებებით ბევრჯერ ბევრი რამის ღირსია. დათო თვითონ ქალაქის მერიიდანაც დახმარების და არასოდეს დათო არ მიმართავს მათ. ერთადერთი წიგნი, რომელიც მერიიდან გორელი მწერლებისა და პოეტების 15 ტომეული გამოვიდა, ისიც ჩემი ძალისხმებით იქნა ერთი წიგნი გამოცემული და მე მაგალითად ჩემი სამსახურიდან გამომდინარე ვეცდები, რომ დათოს შეექმნას ის სასათბურე პირობები, რომელიც ქალაქში მაინც და მაინც ისე არა აქვს დათოს. მე არ გავაგრძელებ დიდხანს, ერთი მინდა სკოლაში ვასწავლიდი ადრე და მოვიწვიე ხელოვანთა კავშირის წევრები და უცებ აკროსტიხზე ექსპრომტად ლექსი მიუძღვენი, რაღაცა ისეთი უბრალო ლექსია, მაგრამ ჩემთვის ძალიან ბრალიანი, რომ ბატონ დათოს დაგუწერე. მაგრამ საქმე იმაშია, რომ ჩვენი პატარა ისა გვაქვს სამყარო გორელებს და აი ქალბატონმა სოფო მეხვამიშვილმა მაგალითად გიორგი მახარობლიძეს ეხლა გორელები კარგად გამიგებენ ამას, ჩვენი ქალაქის გალაქტიონი უწოდა. მე კიდევ დათოს ასეთი ლექსი დაუწერე და წაგიკითხავ. აკროსტიხი: დღეს ყველა ბატონ დათოს ერთ-ერთ წიგნზე ასეთი შეკითხვა იყო, ჟურნალისტი ეკითხებოდა, რომ თქვენი საყვარელი ფრაზა, და დათომ ასე უპასუხა: დღეს ყველა კარგი ოცნება ამიხდება. ეს არის რომ ჩემი საყვარელი ფრაზაო, და დღეს ყველა კარგი ოცნება აღიხდება, ახალ გოშ ახალ ტერასზე დაგითმება, ვიცით რომ მამულის ჭალებზე მარხულო, ისე უმართ დრო და დროს ის ბრებში დამხულო, თუმცა ახლო უში ბნელი ნისლიაო, ისევ გაიხარებ ჩვენო ტიციანო. ლავ ეხლა ისევ და ისევ გორელებთან ვარ და
ჩვენ დღეს არ გძანდება პროფესიით იურისტი, შემოქმედი, ძალიან საინტერესო შემოქმედი, ძალიან საინტერესო წერალი და მას ძალიან ისეთ სიღრმისეული ნაწარმოებები აქვს, რომელიც ალბათ აი სულ სიღრმეში ჩაწვდება ადამიანს, ამიტომ გვიყვარს ყველას ბესო ქაიშაური და ბატონ ბესო ქაიშაურის ხო. არის ლექსები, რომელიც ცნობიერების დონეზე ეწერება და არიან ადამიანები, რომელსაც ტექნიკა აქვს ლექსის წერისა და წერს კარგ ლექსებს, მაგრამ არიან პოეტები, რომელიც ცნობიერების დონეზე წერენ ლექსებს და მათ შემოქმედებაში აშკარად ღვთის ხელი ატყვია. და მე მაჩვენე რომ დათვას მოვორი სწორედ ამ პოეტების განეკუთვნება და მინდა შევიბო გავაგზელო ისეთ გადამდებებს ზანდებით და თუ ახლოურის ერთი ლექსი წავიღო, რომელიც მე მაჩვენე სწორედ აი ასეთი ზეცნობიერის დონეზე დაწერილი. ერთმანეთს ისე შემოვეხარებთ ჩემი ცხოვრების გზაზე, რომ უნე ბურთ შემომეყვარე, მიხარი ქარდა, მავსებდა, ჩემი გახდი და აღარ დამტოლო ამ სიყვარულის ხატრით. შენი სხეული უნდა მათოო ჩვენი შვილისთვის ცხრათვით. მე შენგან მინდა მხოლოდ და მხოლოდ ფშამლის თავნება ბიჭი, მამის თვალები გამოაყოლოთ და სიყვარულის ნიჭი, რომ გაგვახსენდეს შენი წარსული, ვაჟს მოაყოლოთ ქალი, მინდა შენ გავდეს ჩემი ასული, დედის ალი და გვარი. გაივლის მე კიდევ ცხრათვე და კიდევ ცხრათვე და ცხრათვე, მინდა სულ ასე გვერდით მყავდე და მინდა სულ შენით გავთბე. ერთმანეთს ისე შემოვეხარეთ, აზრი აღარ აქვს მალვას, გნახე თუ არა შემომეღვარი და დაგიჭირე ქალი. მადლობა დავით. სერად და ვანტელი ნაწვენიცა დერეთ უცნაურად გამზრიანდა. ჩემი ამოსუნთქვის ნაწილი ხარ გოჩე შემოსული გამთიადა. ხიმელ შეჩვეული შენს ლოდინში აღარც მარტოობას წუხარ ახლა. შენ ჩემს ცხოვრებაში შემოგიშვი, ხოდა იყავი და ნოღა წახვალ. ციდან მომზირალი ღმერთის თვალი თურმე არ მტოვებ და ასე ცალად. ერთჯერ გინატრე და ვერ გითხარე, შენზე ფიქრობდი და აღმეცალა. მე შენ უფალივით უნდა მწამდე, ჩემო ღვთის ხატო და ანგელოზო, მინდა ზისაკეთაც გვერდით ვყავდე, მინდა ზისიკითაც დაგეროთ. ხდება ყველაფერი ღმერთისნებით. ხერში მისი ხელი მიგავია, ისევ მიყვარხარო ვებიცები, ისევ ერთად ყოფნა ხარიო. ეს კი წახცახებს და მეხუდება, წამიც აღარ გვინდა სიშორისა, თანაც სული ისე გვეხუთება თითქოს ბეჭეც ჩუქმინიშნობისას. ახლა არ იქნება შეჩერება, უნდა იტრიალო დედამიწა, მიყვარს ეს გოგო და მეჩემება ჩემთვის გააჩინი დედამისმა. მინდა ხელი მაგრად ჩავკიდო და თელი მზის ქვეშეთი მოვიაროთ. დღემდე მის გარეშე რამინდოდა, ჩემთვის ჩურჩულებ და ვბოდიაროთ. დღეს რომ სიყვარული გავაერთეთ, გონი თელ სამყაროს უხარია, წამდა ეს გოგო და გავაღმერთე, ხოდა ახლა ჩემთან უხარია. წავიდეთ ჩემო პატარა ქალო, გაზაფხულისკენ გავყოთ თოვლის. ამ სიყვარულში არ დამეღალო, როცა ტაძრისკენ გაგიყოლიე. წავიდეთ, ჩვენთვის ვიცხოვროთ მშვიდად, არ ხოლმე სპირას გაგიშლი ნაბადს.
ფეხზე ჩაგაცნობ ხევს რო წინდას თან შეგიმოსახჭრე ჯოდა გაბარი ეგავი ჩემი ხოველი ქალი დღე დაუღამოთ ავსურს და აშას საფიფში კოკით მიზიდე წყალი ხატობას საფთო მივართვა ფლაშას წავიდეთ ღამე მოვკეცოთ ოთხად თორემ გულის სისხს ვეღარ ვიოკეთ ავახმიანოთ მთიელთა მოდგმა წელს რომ ჯიშ ჯილახსა უწიოკებს წავიდეთ ვიდრე ეს მთვარე მთვარობს ვიდრე ეს ცეცხლი გულში მითია წამოდამერე ვაჟები თვალოთ ზეზო ალუ და თორღვა მინდია წავიდეთ ჩემო პატარა ქალო ვიდრე მიჯნურობს ქსანი არაბთან წამოდამერე ქალები თვალოთ ზეო ძიძია მზაღო სანათა როგორ მიყვარხა სიცოცხლე ჩემო ჩემო ყველაო შენს მეტი ვიმყავს შენს გამო ახლა სამყაროს ჩემობ და სიყვარული შენს გამო მიყვარს ხოდა წავიდეთ ჩემო მზე ქალო გასაფხულისკენ გავყვეთ თოლიებს ამ სიყვარულში არ დამეღალო როცა თებისკენ გაგიყოლიებ ორენ პოეტს შემოქმეც ბატონ აკაკი ბიძინაშვილის სურს წაიკითხოს ლექსი ბატონ დავითის რა თქმა უნდა ეს ერთსაღამო არ ეყოფა და ყველი ერთი გიყოფს მარტო იმას წავითხო ეგ გული ნალდი ლომია უძლებს არეულ ამინს ომია ისე ომია შენ სამშობლოში დავით ნატრულო სახლიც დაнахვას ცხინვას ახალგორს დისევს შენ ისევ სახში არ ახარ ტოლვილი ქვიან ისევ სოხუმში ისევ სხვა მზია დახქრის რუსული ქარი ცხარე ცრემლებით სავსია ენ გურიცა და ქსანით ხელში კალამი გიჭირავს მართლაც ფიანი ხმალი ისევე შენი ნიჭია მე დროშე ჩვენი ხვალის მამული დაისრულია გვირებს ვიხსენებთ ღვინით ისევე შენი სულია ბუხარში რომა ღვივის გადაქცეულ ხარ ფიქრებად შენი წინაპრის ასლა ეცადე შეძლო იქნება ლაშარის მთაზე ასვლა პუბლიცისტი ჟურნალისტი შემოქმედი ძალიან ესეთი ღირსეული ჩვენი ქალაქის წარმომადგენელი ახალგაზრდობის ბატონი ვაჟა შაქარაშვილი გულაცხად გეტყვით რომ ყოველთვის მახარებსთან განსაკუთრებული გზნობა ზეგზნობა მეუფლება კითხულ საზოგადოებასთან თქვენთან ყოველი შეხვედრისას ასია ამ საღამოსაც რომელიც მართლა გვათბობს თითოეულ ჩვენთაგანს მე მინდა კიდევ ერთხელ თქვენთან ერთად თქვენი მონაწილეობით მიულოცო ბატონ დავითს გულის გულ ქართში წერალთა მართლაც რომ უმშვენიერესი საკრებულოს თავკაცობა და მის წიაღში არსებული ქორის ლიტერატურისა და ხელოვანთა კავშირის პრეზიდენტობა რომელსაც უკვე 10 წელზე მეტია რაც ხელმძღვანელობს და ზოგადად ბატონი დავითი გახლავთ მართლაც რომ თავგამწევი სამწერლობო საქმისა და არამარტო თეში და ქარში შემიძლია გაბედულად თქვა დღეს მით უფრო თქვენ ამისი დასტური თავავბზანდებით სრულიად საქართველოს და საქართველოსში ეს პიროვნება მართლაც ღირსეული საჩეთკურობელი გახლავთ ქართული მწერლობისა და მართლაც რომ მეტვირთეთ ეროვნული საქმის და ის გახლავთ პირველ ყოვლისა აი როგორც იტყვიან ქართული მოღვაწის კლასიკური მოდელი ნიმუში მაღალზნეობრიობისა, კაცობისა, სულმაღლობისა და თამდაბლობისა სხვათა მოყარა და თამოყარა პიროვნება გახლავთ ბატონი დავითი და მე კიდევ ვიტყვი იმას რომ ბატონი დავითი არ გახლავთ მხოლოდ ამ მხოლოდ მწერალი ის მართლა შემოქმედი და ზემოქმედია. მეცნიერი ისტორიკოსი, პროფესორი, რომელიც არაერთი მონოგრაფიისა და სამეცნიერო კვლევითი ნაშრომის ავტორიც გახლავთ ამავდროულად. რაც შეეხება ლექს, ეს მისთვის მარადისობისა და მარადიულობის ჰიპოსტასია. დაბოლოს დავძენ ერთ რამეს, რომ ერთ მისავე დაარსებულ ჟურნალ კარდუდან მინდა ერთი ამონარიდი შემოგთავაზოთ, რომელიც ჩემთან ინტერვიუს დროს ბატონმა დავითმა ბრძანა, ეს გახლავთ ლექსი, მონატრება დედულეთის სახლის, ესე იგი, მოგესწრებათ მაგი დღეს დაპყრობილი, დააოკუპირებული, დაპყრობილი სამაჩაბლო და გახლავთ ბატონი დავითი ახალგორიდან და
მე თქვენის ნებართვით შემოგთავაზებთ ამ ლექს, მის ლექს. წუხელ მზენათელი ამობწყინდა, გულში ჩამისახლდა მამა ღმერთი. წუხელ დამესიზმრა ქარჩოხი და ჩემი მოწყენილი დედულეთი. სხივი დამნათოდა ღამე ციდან, ისევ ჩემ სოფეში ვიყავიდა. წუხელ დედა ჩემი დამესიზმრა, თბილადი მიღიმოდა სიზმარიდან. დიდხანს ლოცულობდი სოფლის ნიშთან, წმინდა გიორგიო დაბიფარე. მერე უფლის სვეტი ისე ვიშვა, ნათლით ივსებოდა ღამით არე. წუხელ ბავში ვიყავ, კვლავ პატარა, ეს რა ღამე იყო დალოცვილი. ნეტა ჩემ სეზოში გამატარა, კედლებს სადითაო დავკოსნიდი. წუხელ მზენათელი ამობწყინდა, ციდან მიგალობდა მამა ღმერთი. როგორ მომენატრა ქარჩოხი და ჩემი მოწყენილი დედულეთი. ბატონი მაგას საღამო ამასიდან ჩატარდა საქართველოს მწერალთა კავშირში. მონაწილენი გახდით, ბატონი ვაჟა საქართველოს მწერალთა კავშირის წევრია და რა ძალიან ბევრი პრემიების მფლობელი და ასე შემდეგ. ეხლა მინდა ერთი უმშვენიერესი ქალბატონი წარმოგიდგინოთ, გორელი, შემოქმედი, თითქმის ყველა ღონისძიების რეჟისორი და შემოქმედი, ჩემი მაგული გარდაფხაძე. ვეცდები ძალიან სწრაფად თქვა, იმიტომ რომ აი ეს მშვენიერი მუხტი გავყვეს. საოცარი საღამო, ბატონო დავით, საოცარი. დაუვიწყარი, თითქოს შეჯიბრი იყო, ვინ უფრო ლამაზად იტყოდეს, ბუნებრივად გამოვდიოდათ ეს მუხტი თქვენ დაბადეთ. იყო ასეთი პოეტი ვაჟა დადიანიძე, რომელიც ამბობდა: ამ ბოლო დროსო კლავენ კაცს უყურებ ფილმში და არ მაქვს რეაქციაო და პატარა სიკეთეს გააკეთებენ და ცრემლად ვიღურებიო. ეყობა მე სასაკი შემომეპარა, ბევრჯერ მომერია ცრემლი. ამ ცრემლისთვის გმადლობთ. იცოც. თქვენი საღამო იყო სპექტაკლი გორის თეატრში და მბედნიერი ვარო ვიყავი მისი რეჟისორი. თქვენი ცხოვრებაც მოიცვა, შემოქმედებაც და მსახიობების სიამოვნებით დაკავდნენ და დიდი სიყვარული გადაყოლეთ ასე მგონია. მე მოხდა ისე, რომ თქვენი შემოქმედებით იმხარე უკვე სხვა კუთხით ისიც თეატრის დარბაზში წარმოუდგინეთ მაყურებელს. ეს იყო ხელოვანთა და ლიტერატორთა საღამო და ეს საღამოც მახარებს, რომ ჩემი რეჟისორობით შედგა და მე მგონი მესამე უკეთესი. ეს არის სიკეთის და სიყვარულის საღამო და პოსკრიპტ ნებამომდეცით მოგილოცოთ ახალი წელის შობა და განსაკუთრებით ერთ უსათნოეს, ულამაზეს, უნიჭიერეს ქალბატონს დაბადების დღე მიულოცოთ. თამარ ლომსაძეს. ასეთი სიუწვიცებით სავსე ვართ გორელები. მე ნება მომეცი, ჩემო ძვირფასებო, ერთხელ კიდევ უღრმეს მადლობა ჩემწი გადაგიხარდოთ, მოგიხარდოთ დღევანდელი დღისთვის უღრმესი მადლობა და მინდა მოგილოცოთ დამდეგი ძველით ახალი წელი, ნამდვილი ახალი წელი, ყოფილიყვეს ბედნიერების, მშვიდობის, სიკეთის და სიყვარულის მომტანი და ბატონ დავითს თხო. ჩვენს და ბატონ დავით ახლოს, ჩვენ შენიერს, ახალგაზრდა, მე ახალგაზრდა მგონია ის ნამდვილად ახალგაზრდა და ალბათ მარად ახალგაზრდა დარჩება თავისი დამოკიდებულებით სიცოცხლისადმი. თავზე ადგას აგერ ქალბატონი, ერთი წუთი თუ შეიძლება ის ხმას არ ამოიღებს, ის სამკაზე არ ილაპარაკებს. ეს გახლავთ საქართველოს დასახურებული ჟურნალისტი, ქველმოქმედი, ჩვენი შიდა ხალხი გულშემატკივარი, ქალი, რომელიც არაფ ასადრო ახმარო ახმა ახმაურებს და ჩვენ ამიტომ ვალდებულები ვართ თქვა, რამდენჯერ დაეხმარა, მაშინაც კი, როდესაც მეორე დღისთვის შესაძლებელია თანხა არ ქონდა სამგზავრო. დიდი მადლობა ქალბატონ დიანა გიგიაძე. ბატონ დავითს გოუსმინოთ, გისმენთ ბატონ დავითს. დიდი მადლობა ყველას. დიდი მადლობა ბატონ რომელიც ასე წელვარე წამოიღე სამამისთვის მაგრამ ეთეთეს საუკეთესო დღე არის ეს დღე ჩემი ცხოვრების და ეს დღე მაჩუქე თქვენ ყველა უღრმესი მადლობა ათალია წამყვანმა შემიკვეთ ამ ყოველ სიტყვა მაგრამ მინდა მაინც ლექსი დავამთავრო და ქალი და ღმერთი
ფეხი მოხრამდე და მოხრებს ზემოთ. ჭირვალი კაბა ცხელი კერდებია. როგორ გიხდება სიშიშვლებს ზეო მწვალ და ბოლომდე არ გემედებები. ურცხვად ხეთქავენ რენები მაჯას კაცმა ხომ თავიც უნდა გაწირო. მეშვიდი არა, ის მცნება ტანჯავს ქარს სისხლი როგორ გაუნაწილო. ქარს რომეშია ცხიფოვე ღმერთი, ღმერთი არ იქნებ ევას თვალები. ახლა 64 ხალია ჩემთვის თავის ღთიური იდუმალებით. გამახსენდება რაღაცა ვარი. ადამიანს ოდიდგა გველის ვარი აქვს. ფიქრობდა ფიქრსაც არ მაცკის ხალი. შეცოდე, ესეც გარდუვარია ჩემი სხეული მის სხეულს ერთვის. ქუჩას მიხვდება ვნების არშია. და მეშინია არში მოხვდეს ღმერთი. ღმერთი რომელიც დღეს ამ ხანშია. მადლობა უთხრა აი ამ ულამაზესი დაწესებულების ხელმძღვანელობას. მადლობა უთხრა საქართველოს ეროვნული ბიბლიოთეკის ხელმძღვანელობას, ყველას მართვინცეს დარბაზი დაგვითხო. მადლობა ერთხელ კიდევ თქვენ და სულ წარმატებით გელოთ.